Tiseli ახალციხის ერთ-ერთი ყველაზე მაღალმთიანი სოფელია. სოფელში მოსახვედრად 7 კილომეტრიანი გრუნტის რთული გზა უნდა გაიაროთ. Ადგილობრივებს გადაადგილება განსაკუთრებით ზამთარში უჭირთ. დიდი თოვლის გამო აქ ხშირად გზები იკეტება. Ერთი თვის წინ სახლს ცეცხლზე ეკიდა, დაიწვა ის სახლი სულ. Пожарный команда მოუნდა ერთი 3 საათი თუ 4 საათი რანა მომოვიდნენ მაგ სახლი აღარ იყო და ძალიან გიჭირს რა გზის მხრივა. Gzá, sou magazé guacho, só que três da gente. E me toma, só pejita, o que é? Essa halgas do bato, ramia, tu isso. Toda perspectiva, o ariqueba da isso. Agar cherdebian, media anda. Meu redor da arcebulim de gomare obisad, gilobriops, xis moaspalte bis mothomit, tuit martelobis tuis army o martaut. Შესაბამისად არც ხელმოწერების შეუგროვებია და არც საკრებულოს ხდომებს დასწრებიან. Თუმცა ამბობენ, რომ სოფელში ხელისუფლების წარმომადგენლებთან გამართულ ნებისმიერ შეხვედრაზე წლებია სწორედ ამ საკითხს აყენებენ. Რაც მე თავი მახსოვს, ყოველწლიურად ყოველ მასე კრებები იყო და ყოველთვის ხალხი აყენებდა, მხოლოდ ამხოლოდ გვინდა გზა, რომ აი გაგვიკეთეს, დაიგოს ასფალტი, რომ ხალხი წესრიგად მივიდნენ და მოვიდნენ. Ამდენად წლის მანძილზე, ერთი 50 წლის მანძილზე, ვერ შეძლო სოფელმა, რომ ასე იგი წარმოიმართებოდით, ვეუბნებოდით, რომ გზა მოითხოვდით, მაგრამ ვერ დაადგა საშუალება და ვერ გაგვიკეთეს გზა. Მე პირადად ეს საკითხი არ დამიყენებია არავისთან, მაგრამ ვიცი რომ ლაპარაკები არის მუნიციპალიტეტთან, გამგებელთან, ეხლა უკვე მერთან. ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიაში აცხადებენ, რომ თისელის გზის მოასფალტებისთვის დაახლოებით 3 მილიონია საჭირო. ამ ეტაპზე კი მუნიციპალიტეტი საკუთარი სახსრებით მოასფალტებას ვერ შეძლებს. თისელში ანუ ჩვენ დაგებული გვაქვს 2021 წელში. ეს არის 7 კილომეტრიანი მონაკვეთი. Da დაახლოებით 2 მილიონახევარი 3 მილიონამდე ჯდება დიდთანხა. Ეხლა იქ სირთულეებიც არის მარტო ემაზე არ არის რომ 7 კილომეტრია და თანხა დიდი ჭირდება, იქ სირთულეებიც არის. გამდინარე იქიდან რომ იქვის ცვენა, ფერდობებია, გამაგრებითი სამუშაოებები უნდა. ახალციხის მერიაში აცხადებენ, რომ თისელში გზის რეაბილიტაციისთვის დონორებს მოიძიებენ. თუმცა ამ ეტაპზე მოლაპარაკებები მხოლოდ საერთაშორისო ორგანიზაცია British Petroleum-თან აქვთ, რადგან აღნიშნული კომპანია ამ სოფლის გზით სარგებლობს.